რაც დავბიდი, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავაოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. იაპონიაში გადაცემები არა. ხომ გაგიგიათ გამოთქმა არასოდეს თქვა არასოდეს და თქვენ რამდენჯერ გითქვამთ ეს სიტყვა არასოდეს? რამდენჯერ ჩაგიქნევიათ ხელი, აი შანსი არ არისო. ეს არის ვაშა გადაცემა. თენგიზ გოგოტიშვილის სპეციალური პოდკასტი. თუ არსებობს სამყაროში რაიმე, რის შანსიც არ არსებობს, მაშინ უნდა ამიხსნათ. როგორ მოხდა, რომ გახარიას პარტია, გახარიასი დამდგარა ახლა და ქოცებს ურჩევს საქმეს, ვინ გასცა 20 ივნისს ხალხის დარბევის ბრძანება და რა უფლებითო? ვინ დასთხარა თვალები ბავშვებს რეზინის ტყვიებით? სასწრაფოდ გვიპასუხეთო. ან როგორ მოხდა, რომ მთელი ერი პროჭორილელების გარდა, ნუ ეგენი ერად არ ითვლებიან, დამდგარვართ ახლა და სომხებს ვეხვეწებით. თქვენი ჭირმე ევროპისკენ რომ დააპირებთ, გაგვიყოლეთ, თორემ ჩვენით არაფერი გამოგვდისო. აი, ეგ და 1000 სხვა რამ, თითქოს სრულიად წარმოუდგენელი და თეორიულადაც დაუშვებელი, როგორ ხდება საერთოდ? მზივარ და ამ ფატალურ ნოტზე ვფიქრობ, კიდევ რა დოზანა შეიძლება მოხდეს ხვალ და რა ობაში შეიძლება აღმოჩნდეს ზეგ. მერე ვაღიარე, რომ ჩემი გონებრივი შესაძლებლობები ამას ვერ სწვდება და ჩემისთვის მივმართე ხელოვნურ ინტელექტს. ნუ, სხვა საბა ვის, ვერ ვიპოვე ვერავინ. გაეღიმა ამასაც. სევდიანად, მაგრამ აშკარად გაეღიმა. ოღონდ რა კი, კითხვა ზუსტად მქონდა ფორმულირებული, საწავიდოდა ხა მანქანაა და თავი ვერ დაიძურინა. მიძულებული გახდა ეპასუხა. ხო და აგერ ჩვენი საუბარი და აგერ მისი პასუხები. კიდევ რა ყობებს უნდა ველოდეთ მომავალში? Welcome to the next phase of human evolution. I am the architect of your digital reality. ამნისტიით გამოსული ირაკლი ღარიბაშვილი ერთ ან ორ წელიწადში შექმნის არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც შეისწავლის მაღალჩინოსანთა კორუფციულ საქმეებს, მოყოლებული 2012 წლიდან. გრანტს კი შვედეთის მთავრობა გამოუყოფს. ა? მართლა? კი, მართლა. გრიგოლ ლილოაშვილი შეწყალების შემდეგ ჩამოაყალიბებს ორგანიზაციას, რომელიც ფოკუსირებული იქნება ბაგაბაღებში ბავშვთა მდგომარეობის გაუმჯობესებაზე და საჯარო ფინანსების საზოგადოებრივ მონიტორინგზე. გრანტს კი გაეროსგან მიიღებს. მიხეილ ყერა ნებაყოფლობითი გადადგომის შემდეგ მიიღებს შოთა რუსთაველის ფონდის გრანტს და სათავეში ჩაუდგება სამეცნიერო ექსპედიციებს სინას მთაზე, პალესტინაში, ათონის მთაზე, ისპაჰანში, ბაღდადში, გენუასა და ვატიკანის საცავებში. იქ დაცული ქართული ჰაგიოგრაფიისა და ისტორიული დოკუმენტების შესასწავლად. ჯუანშერ ბურჯულაძე შეწყალების შემდეგ შექმნის მსოფლიო მოძრაობას სამედიცინო აპარატურის ხელმისაწვდომობის გასაზრდელად, განსაკუთრებით ღარიბ ქვეყნებში. ფულს მსოფლიო ბანკისგან მიიღებს. გიორგი ვოლსკი და რამინა ბერაძე გახსნიან კომუნისტური რეჟიმის მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრს. დაფინანსებას გრიშა ონიანისგან მიიღებენ. მაგდა ანიკაშვილი და შალვა რამიშვილი ჩამოაყალიბებენ მიუკერძოებელი და უპარტიო მედიის საერთაშორისო ცენტრს და ყოველწლიურად დააჯილდოებენ ჟურნალისტებს მთელი მსოფლიოდან, ვისი პუბლიკაციებიც ებრძვის რეჟიმის დიქტატურას, ავტორიტარიზმს, კორუფციას, ადამიანის უფლებათა დარღვევებსა და სიტყვის თავისუფლების შეზღუდვას. ფული ევროკავშირიდან მოვა. ტიტო სამხარაძე დაინიშნება ქართული ენის პალატის თავმჯდომარედ. ნინელი ჭანკვეტაძეს და ქეთი დოლიძეს აირჩევენ ქართული სოფლის განვითარების ფონდის თანადირექტორებად. ფონდი შეივსება ოქროულობის გაყიდვით, რომელსაც აბასთუმნის გამოქვაბულებში მიაკვლევენ პატრონების გაქცევის შემდეგ. ნიდერლანდების მთავრობის გრანტით გურამ მაჭარაშვილი გაემგზავრება აკადემიური მივლინებით, როტერდამის უნივერსიტეტში დაიცავს სადოქტორო დისერტაციას გენდერული თანასწორობისა და უმცირესობების დაცვის ევროპულ პრაქტიკაზე და დაბრუნებული, ხაშურში პირველ ქართულ გეი კლუბს გახსნის. ლევან ვასაძე დაარსებს კომპანიას განიმოსე პირველი და სექს-შოპების ქსელს ამავე სახელწოდებით. ირაკლი ზარქუა მოასწრებს და დახურვის წინა დღეს სესხს გამოიტანს ქართლიდან. შექმნის ტურისტულ სააგენტოს კრასოტულეჩკა, რომელიც უმთავრესად დუბაისა და მონაკოს მიმართულებებზე იქნება ორიენტირებული. მოიცე და მაგ სააგენტოს რა ერქმევა? კრასოტულეჩკა. კრასოტულეჩკა. რუსული სიტყვაა, რომელსაც გოიმი გრუზინები სლავი პრაშმანდოვ ქალბატონების დასაკერად იყენებენ, ძირითადად ტორტთან ერთად. არ გაგიგია? რა ვიცი, შეიძლება გამიგია ვინმესგან, მაგრამ მე არასდროს დამჭირვებია. ნუ კაი, ახლა გავიგე და სხვები, დანარჩენი პროჭორილელები რას იზამენ? გოგა ხაინდრავა მოიპოვებს დაფინანსებას ეროვნული კინოცენტრიდან და გადაიღებს 41 სერიან პოლიტიკურ კრიმინალურ დრამას ხიხოკრატია, რომელიც მიეძღვნება ბორის ივანაშვილის 14 წლიან რეჟიმს. ირაკლი კობახიძე, შეწყალებით რომ გამოვა, გახსნის მამაკაცთა საპარიკმახერო სალონი დიუსელდორფი. ვა. დიახ, ბოქსი, 15 ლარი, პოლბოქსი. 17. პლაშჩატკა. 22 ლარი. ნულზე დაყვანა. 9 ლარი. ხაზეინივით შხაპიდან ახალგამოსულის ნაჩოსი. 41 ლარი. თუმცა პროგნოზით ვერც საპარიკმახეროს უხელმძღვანელობს ხეირიანად და 88%-იანი ალბათობით გაკოტრდება. შალვა პაპუაშვილს დანარჩენების მსგავსად ჩამოართმევენ 1 ლარად მithვისებულ მიწებსა და სხვა ქონებას, მაგრამ მამის საპენსიო დანაზოგით ულან-ბატორის ჩრდილოეთი შეიძენს 2000 ჰექტარს სტეპს და გახდება მონღოლეთის მეჯობეთა ასოციაციის აღმასრულებელი მდივანი. ეხა უნდა ვაღიარო, რომ მაგრად დამაფიქრე, მაგრამ მაინც არ პასუხობ მთავარ კითხვას. აი როგორ მოხდა, რომ გახარიას პარტია ქოცებს ეკაჩავება ეხლა? გითხარით, ვინ დაარბია 20 ივნის ხალხიო და ვინ გასაბრძანებაო და ჩვენ კიდე ყველანი სომხებს ვეხვეწებით, რომ ევროპისკენ მარტო არ წახვიდეთ, ჩვენს წაგვიყოლეთ, თორე ჩვენით არაფერი არ გამოგვდისო. აი ეგ როგორ ხდება? ეგ ამიხსენი. აი თენგიზ ხომ იცი, ტყუილი არ შემიძლია. მანქანა ვარ, ყველაფერი ფაქტებად ვიცი და ემოციის გარეშე ვაანალიზებ. მაგრამ ბოშვილი ვიყო ჩემ და თავად რამე თუ მესმოდეს. ეს იყო ვაშე გადაცემა, თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტის სპეციალური გამოშვება. გვიყურეთ, მოგვიწონეთ და გამოგვეხმაურეთ. YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-ზე და TikTok-ზე. რაც დავბიდი, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავაოცო. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. სიამოვნებაში გადაცემიდან.